პარლამენტში 26 ივნისს მომხდარ ფიზიკურ დაპირისპირებასთან დაკავშირებით გახარია საქართველოსთვის პროკურატურას გამოძიების დაწყებას ოფიციალურად თხოვს. პარტიაში მიიჩნევენ, რომ მათზე განხორციელებული ძალადობა წინასწარ იყო ორგანიზებული და მიუხედავად საჯაროდ გავრცელებული კადრებისა, ამ საქმეზე რეაგირება ამ დრომდე არ მომხდარა. დეპუტატ ტატა ხვედელიანის განცხადებით ინციდენტს სამართალდამცველებიც ესწრებოდნენ, თუმცა გამოძიება არ დაწყებულა. მისივე შეფასებით დაპირისპირება მას შემდეგ დაიწყო, რაც ხელისუფლებამ ოპოზიციის კითხვებს ეკონომიკაზე, ანექსიის პროცესსა და სოციალურ საკითხებზე პასუხი ვერ გასცა. პარტიაში ასევე აცხადებენ, რომ ყველა სამართლებრივ ბერკეტს გამოიყენებენ. დღეს ამ თემაზე მერაბ პაპაშვილი მუშაობს და საკითხის დეტალებით ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. მერაბ, მოგესალმები და გისმენთ. ეს ფაქტი პარლამენტში პარასკევს მოხდა, ამის შემდეგ ფაქტობრივად ყოველდღე პარტია გახარია საქართველოსთვის გუნდის წევრები ითხოვდნენ, რომ დაწყებულიყო გამოძიება და გასცემოდა პასუხი მთავარ კითხვას, ვინ იყო პასუხისმგებელი ამ ფიზიკურ თავდასხმაზე. მათი განცხადებით ადგილი ჰქონდა პარლამენტის წევრის გიგა ფარულავას წინააღმდეგ ჯგუფურ თავდასხმას და მეორეს მხრივ მათივე მტკიცებით ეს იყო და ამას მმართველი გუნდი წინასწარ გეგმავდა. დღეს პარტია გახარია საქართველოსთვის გუნდმა შესაბამისი წერილი დატოვა გენერალურ პროკურატურაში, ისინი გამოძიების დაწყებას უკვე ოფიციალურად ითხოვენ არაერთი ზეპირი მოწოდების შემდეგ, თუმცა მათივე თქმით, მიუხედავად იმისა, გადადგამს თუ არა საგამოძიებო უწყება ქმედით ნაბიჯებს, მათი თქმით, დადგება ამ ქვეყანაში დრო, როცა ყველა პასუხისმგებელი პირი კანონის წინაშე აგებს პასუხს. ქართულ ოცნებას აქვს ორი ბერკეტი. ერთი, რომ ადამიანებს ციხეში სვამს განსხვავებული აზრის გამო და მეორე, ადამიანებზე ფიზიკურად ძალადობს განსხვავებული აზრის გამო. ყავს მას პრივილეგირებული ჯგუფი, რომელზეც ცალსახად აქვს, რომ მას კანონები არ ეხება, თუმცა არის მზია ამაღლობელი, რომელიც მეორე წელია ციხეშია მუნდირს ამოფარებული პოლიციელზე სილის გაწვნის გამო. ამ საქმეს აქვს საკმაოდ დიდი ხანდაზმულობა, 30 წელი, ასე რომ დღეს იქნება, ხვალ იქნება თუ როცა იქნება, არც ერთი მათგანი არ დარჩება დაურჩელი, ეს უნდა იცოდეს ყველამ ძალიან კარგად. ეს ჩხუბი პარლამენტში მაშინ მოხდა, როდესაც საქართველოს მთავრობის მეთაური წლიურ ანგარიშს წარადგენდა, როგორც ოპოზიციური პარტიის ლიდერები ამბობენ, მმართველი გუნდის მხრიდან განსაკუთრებული გაღიზიანება მოყვა იმ ფაქტს, რომ ქართულ ოცნებას არ ჰქონდა პასუხი ბევრ ისეთ საკითხზე, რომელიც ეხებოდა ქვეყნის ოკუპირებული ტერიტორიების ანექსიას და ისეთ თემებზე არ იყო მათი თქმით პასუხი, რაც დღეს ქვეყნის მოსახლეობას აწუხებს. მმართველ გუნდში ამბობენ, რომ თუ იწყება ამ საქმის შესწავლა საგამოძიებო უწყების მხრიდან არ გამორიცხავენ, რომ მეტიც დადგეს თავად გახარიას გუნდის პასუხისმგებლობის საკითხი. დღეს ქართულ ოცნებაში კიდევ ერთხელ თქვეს, რომ თუ ნახავთ მათი განცხადებით ვიდეო კადრებს, კარგად გამოჩნდება ის ფაქტი, რომ ის ვინც სულ თავიდან პროვოკაციული ქმედებებით გამოირჩეოდა, ეს არა ქართული ოცნების რომელიმე წევრი, არამედ გიგა ფარულავა იყო. პარლამენტებში ზოგადად ცუდია, მაგრამ ეს ხდება საქართველოს პარლამენტში კი არა, ევროპის პარლამენტებშიც, არა ევროპის პარლამენტებშიც, უფრო განვითარებულ სახელმწიფოების პარლამენტებში არის ეს ემათხება და ემოციები, კი ბატონო, ლამაზია, არ არის ლამაზი, მისაღებია, არ არის მისაღები, მაგრამ ის, როდესაც შენ შეურაცხყოფას გაყენებს ადამიანი, იქ ხდება, ხო, შესაბამისად, რაც მოხდა ის. ვინმე თუ აქ რაღაც გამოძიება დაიწყო, არ ამგონია სახარბიელო დასკვნები და ანალიზით დამთავრდეს ეს ამბავი, იმიტომ რომ ნათლად ჩანს, ვინ იყო ამის, ასე ვთქვათ, ინიციატორი, ვინ წამოიწყო შეურაცხყოფები და მე ვინ როგორ გაგრძელდა რანაირად. მას შემდეგ, რაც ეს ფაქტი მოხდა პარლამენტში, ამის შემდეგ პარტია გახარია საქართველოსთვის გუნდმა ზეპირად სპეციალური ბრიფინგებით არაერთხელ მიმართა საგამოძიებო უწყებას ამ ფაქტის შესწავლის მოთხოვნით, თუმცა როგორც ჩანს, ამას გენერალური პროკურატურა ამ დრომდე არ ჩქარობს. საბოლოო ჯამში ახლა უკვე წერილობითი მიმართვის შემდეგ დაიწყება თუ არა გამოძიება, ეს ცხადია, ამ ეტაპზე უცნობია.